მათ სახლში ყველას აქვს ხატი ნიშნად თავიანთი ქრისტიანული წარმომავლობისა. წარმოიდგინეთ, რომ პირველად ბათუმში, ძველი ბათუმის ტერიტორიაზე მეჩეთი ფიქსირდება 1742 წელს, ისიც თურქულ ფირმანში. ესე იგი, მანამდე ვერ მოიკიდეს ისე ფეხი, რომ აქ მეჩეთი გაეხსნათ. და შემდგომ თანამედროვე ბათუმის ტერიტორიაზე მოხდა მოგვიანები, დაახლოებით 19 საუკუნის 30-იან წლებში პირველი მეჩეთი გაეხსნა. ასეთი წინამდგომა იყო და ახლა ბატონმა თამაზმა ბრძანა იქ უცხოელი მოგზაურობის და სხვადასხვა კალკოს სახლს ძალიან საინტერესო მონაცემები ამ ქრისტიანულ წარსულთან დაკავშირებით მოსახლეობისა, თუ როგორ ცდილობდა მოსახლეობა შენარჩუნებს ამ ქრისტიანული ტრადიციებს და თავისთავად პროსპერი იყოს. და პროსპერი აღნიშნავს, რომ ისინი კითხულობენ და უფრთხილდებიან საეკლესიო წიგნებსო და მათო სახლში ყველას ხატიო ნიშნათო თავიანთი ქრისტიანული წარმომავლობის, ეს არის 1842 წელი. სასული გაკვეთილი უნდა იყოს ხომ დღევანდელობისათვის.